კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ტყიბულის რაიონში ელისო ჩაფიძე სოფელ ცუცხვათის მოსახლეობას შეხვდა. წინასაარჩევნო პროგრამის განხილვის და ადგილობრივი პრობლემების გაცნობის შემდეგ კოალიციის წევრმა მღვიმე დაათვალიერა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ცუცხვათის მღვიმე პოპულარიზაციის შემთხვევაში ტურისტულ სოფელს ტურისტულ ფუნქციასაც შეესწენს, რაც მათთვის დამატებითი შემოსავლის წყარო გახდება. ტურისტული მარშრუტი გაკეთება, სოფლელსაც ცოტა ეშველება ეკონომიურად, ხალხი შემოვა, მოძრაობა იქნება და შეიძლება რომ შეიქმნას ტურისტული მარშრუტი მოწამეთა გელათი ცუცხვათის მღვიმე. ბიძინა ივანიშვილს ძალიან ბევრი კულტურული ძეგლის აღდგენაში მიუძღვის წვლილი, ის დაინტერესებულია ყველა იმ ისტორიული და ასეთი ტიპის მღვიმით, რომლებიც არსებობს საქართველოში. ამ მღვიმის შესახებ ჩვენ მას მივაწოდებთ ინფორმაციას და ჩვენი თემატური ჯგუფები შეიმუშავებენ იმ განვითარების პერსპექტივას.